რამდენიმე დღეში ხისა ახერ ხისა ამქროებისთვის ახალი რეგულაციები ამოქმედდება მეწარმეებს, რომლებიც პირველადი გადამუშავების ობიექტებს ფლობენ, ეკისრება თვალდებულება პროდუქციის აღრიცხვა ელექტრონულად აწარმონ. მეწარმეებს ახალი რეგულაციების დეტალების გასაცნობად შეუძლიან დარეკონ გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის ცხელ ხაზზე ნომერზე 153 და მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია. წარმოებაში გამჭვირვალობის ამაღლების მიზნით სახერხი საამქროების ტექნიკურ რეგლამენტს ახალი მუხლი დაემატება. სიახლე სახერხ საამქროს დაავალდებულებს გადამუშავებულ ხეტყის მოცულობასთან ერთად ელექტრონულ პორტალზე ასახოს, თუ რა პროდუქტი მიიღო საწარმომ და რა რაოდენობის ნარჩენია განთავსებული ან გატანილი სახერხი საამქროდან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამით გაუმჯობესდება აგრიცხვიანობა, მეტნაკლებად შეიზღუდება უკანონო ხეტყის და მისგან წარმოებული პირველადი პროდუქტის, ვთქვათ, მოძრაობა, ბარიერები მეტი იქნება. აჭარაში გასულ წელს სახერხი საამქროს ტექნიკური რეგლამენტის დარღვევის 41 ადმინისტრაციული ფაქტი გამოვლინდა. მათგან 20 საამქრო უკანონოდ ფუნქციონირებდა. ამოღებულია და სახელმწიფო საკუთრებაშია გადაცემული 17 ერთეული ლენტური ტიპის სახერხი დანადგარი. სახერხი საამქროებისთვის დაწესებული სხვადასხვა სანქციიდან შედარებით მძიმე 4000 ლარიანი ჯარიმა და ქონების სახელმწიფოს სასარგებლოდ ჩამორთმევაა. უკანონოდ მოქმედ სახერხი საამქროს, როგორც გითხარით, არის 2000 ლარი ჯარიმა და სახერხი საამქროს ჩამორთმევა. განმეორების შემთხვევაში არის 4000 ლარი და 128-13 მეხუთე ნაწილით არის უკვე აქ არა აქვს მნიშვნელობა რეგისტრირებული თუ არა რეგისტრირებული სახერხი საამქრო, 4000 ლარი ისე ჯარიმა და სახერხი საამქროს კონფისკაცია. ბათუმში არსებული ერთ-ერთი საამქროს მენეჯერი რეგულაციებს მიესალმება, თუმცა მიაჩნია, რომ ეს სახერხი საამქროების ნაწილზე შეიძლება ცუდა დაისახოს. სახელმწიფო თავრობა რასაც ღებდეს, უნდა ყველამ უნდა მიესალმოს. კანონი ყველასთვის კანონი უნდა იყოს. ძალიან კარგია, თითქოს რეგულაციებია, ახალი რეგულაციები. ჩემი აზრით, ამას მცირე მეწარმეები, რომელიც 1 და 2 და 3 კაცი მუშაობს, მე მგონი ამას ვერ გავძლებს ფინანსურად. Ну, ჩვენ ავიტანთ, ეგ პრობლემა არ არის. ერთი კაცი დასამატებელი იქნება, თუ 2 თუ 3 დავამატებთ. შესაბამისი უწყებისთვის მორების მიღებისა და გადამუშავების პროცესთან დაკავშირებული ინფორმაციის მიწოდებას სახერხი საამქროები ელექტრონულად ონლაინ რეჟიმში გასული წლის დეკემბრ